საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის გადამღებს ჯგუფს მუშაობაში ხელი შეუშალეს. ინციდენტი სოკარ ჯორჯია გაზის შენობაში მოხდა. შენობის დაცვის თანამშრომლებმა ოპერატორი ძალის გამოყენებით ოთახში შეიყვანეს. ჟურნალისტის მოწმობა ჩამოართვეს და მხოლოდ მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ გაათავისუფლეს. ოპერატორის ჯამლეთ ქათამაძის თქმით, იგი დაცვის თანამშრომელმა ოთახში ძალით შეიყვანა. სოკარ ჯორჯია გაზის თანამშრომლის ქმედებაზე მოგვიანებით ბოდიში სამონტაჟო სამსახურის უფროსმა მოიხადა. ინფოცხრა ბუნებრივი აირის გაყვანის პროექტის დამზადების პროცესს იღებდა, ასევე აზუსტებდა გავრცელებულ ლებული ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც ბუნებრივი აირის გაყვანა უფასოდ ხდებოდა. ეს მიშელი მუშაობაში მუშაობ. რა კიდევ ოპერატორი? ხალხი მყავს მიღებული და თუ თქვენ შეიყვანეთ. ვეშე ვიყვანეთ. რატა შეიყვანეთ? მაინტერესებდა მოსული იგებდა ვიდეოს და ვინ იყო და რა იყო და მაინტერესა და შევიყვანე ოთახში. ძალით მთავისინებდი. ძალით ძალით არავის არავის არავინ არ შეხვდა ძალით. დაწყდებოდა ემას ვიგებდი ეგრევე წუთი არ იყო გასული შემაგდა სიკე რა ის გამომართეს წაიღე სადღაც არ ვიცი კიდე ოთახში შეიტანეს შემაგდა სიმენა რასაც ქვია. ალბათ გაუკევლობა იყო ბოლოთ ვიღაცა ეგონა აბონენტი ეგონა უბრალოდ და შეიძლება რომ რიგის გარეშე ეგონა რომ შედიოდა. დიდ ბოდიშ მოიხდით მე პირადად რაც ინფორმაცია გინდათ ყველაფერს მოგაწოდეთ.